ვაზე ოცნებობთ ყველაზე ხშირად. ყველაზე ხშირად იმაზე ოცნებობ, რომ აი საქართველო რო დაлагდება, რო აეწყობა, იცით? აი წნარად რო ვიცხოვრებთ ყველანი და გავაკეთებთ ჩვენ საქმეს. აი იგივე იქ პარლამენტის წევრი იქნება კაცი თუ სხვა რაღაცა. მიდივლით სამსახურში მივა ნორმალურად იმუშავებს. არ შეეშინდება რომ არ იქა რადიოთი გადმოსცემენ რომ ის სოფელი აიღეს, ეს სოფელი აიღეს, ის კაცი მოკლეს, აქ რაღაც უბედურება მოხდა. დაჭდება და იმუშავებს, აი ვიმუშავებ ეკოლოგიაზე. ხოლო ეს იქნება ჩემი საზრუნავი. მაგაზე ვოცნე.